აფხაზეთის კონფლიქტის მშვიდობიანი მოგვარების გზებზე სამეცნიერო კონფერენცია გაიმართა სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში პროფესორებმა, ექსპერტებმა, დეპუტატებმა, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობისა და უმაღლესი საბჭოს წარმომადგენლებმა, ხაზი აფხაზეთთან დასაახლოებლად სახალხო დიპლომატიის მნიშვნელობას გაუსვეს. აქცენტი გაკეთდა ასევე მთავრობის სამშვიდობო პოლიტიკაზეც და იმ საკანონმდებლო ინიციატივებზე, რომლის მიზანიც ნდობის აღდგენა და ოკუპირებული ტერიტორიების მშვიდობიანი გზით დეოკუპაციაა. ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, ეს რესურსი, რომელიც არსებობს, გავაერთიანოთ და გავაკეთოთ ყველაფერი, რომ ეს ტრაგედია, ეს პრობლემა, ეს ოკუპაცია, ეს სამშვიდობო პოლიტიკა განხორციელდეს შედეგიანად და ეფექტურად და ეს პრობლემა არ იყოს ჩვენი მომავალი თაობის მოსამართლებელი საკითხი. აქედან უნდა მიდიოდეს ყოველდღიურად მესიჯი, რომ ჩვენი მზადყოფნისა, მათთან ძმობის, მეგობრობის, მხოლოდ და მხოლოდ მშვიდობიანად კონფლიქტის მოგვარების. რესურსები ძალიან ბევრია ჩვენი აფხაზებთან დასაახლოებლად. ბოლომდე დღესაც ვთვლით, რომ არ არის გამოყენებული ყველა ის შესაძლებლობა, რაც ჩვენ ერთმანეთთან კიდევ უფრო დაგვაახლოვებს.